მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ძალიან ლამაზი ქართული სიმღერით. დღეს მინდა გასწავლოთ ლეგენდარული გოგი დოლიძის რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფობს. და მანამ სანამ ვიდეო გაკვეთილს დავიწყებ, მანამდე მინდა გთხოვოთ გამოიწერეთ ჩემი არხი YouTube-ზე, ჩაწერეთ ლათინური ასოებით გიორგი გადელია და გამოიწერეთ YouTube-ის არხი. იქ ძალიან ბევრი ვიდეო გაკვეთილი დევს. მაშ ასე, დავიწყოთ. ტონალობა გვაქვს სოლ მინორი, მაგრამ ამ სიმღერას აქვს თავისი ინტრო შესავალი, ანუ და ჯერ განახებთ ამ შესავალს. მეხუთე ლადში ხუთსიმიანი, ოთხსიმიანი ბარე უკაცრავად. მეექვსეში პირველი და მესამე და ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. ბანი მეხუთე და ჩამოსვა ხელის. მერე პირველი დავაწვევით მეექვსეში, გავუშვებ. მერე მეორე და მეშვიდე ლადში მეორე სიმი. გამოვიდა ესე. და ვიწყებთ სოლ მინორიდან. სოლ მინორი არის მესამე ლადში საჩვენებელი თითით ექვსივე სიმი და მეხუთეში მეოთხე და მეხუთე. და იწყება მეექვსედან. ხელის მოძრაობა არის ესეთი რომანსული ხელის მოძრაობა. ბანი, ჩასვლა, მერე პირველი, მეორე, მესამე, პირველი, მეორე, მესამე, ესე არის ამოსვლა. ნახეთ, იწყება. რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფობს. შემდეგ არის C7, ანუ დო მინორული სეპტაკორდია. მეხუთე, ესე ხუთსიმიანი ბარე მესამე ლადში, მეოთხეში მეორე და მეხუთეში მეოთხე სიმი. მეფობს. მერე სი ბემოლი. თუ გნებავთ ესე აიღეთ. პირველ ლადში ხუთსიმიანი ბარე, მესამეში მეორე, მესამე და მეოთხე, ან ესე აიღეთ, ან ესე. მე ესე მირჩევნია ამ შემთხვევაში მეორე, მესამე და მეოთხე სიმი ნეკათითით. ნახეთ. რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფობს. მერე არის ა დიმი, ოღონდ ვიღებთ პირველ ლადში მეოთხე და მეორე სიმს და უკრავთ მეხუთე, მეოთხე, მესამე, მეორე. ნახეთ, მეფობს. მერე D7. ნახეთ როგორ მეფობს. მე ყველასი A7, ისა ადიმი, მე ყველასი. მერე D7, მოტრფიალე. D7 არის პირველ ლადში მეორე სიმი, მეორეში მესამე და პირველი, მეოთხედან. მოტრფიალე, მერე სოლ მინორი, ვა. და ნახეთ, მეექვსე, მეხუთე და სამი ერთად. დავაწვევით მეოთხე ლადში მეორეს და ავუშვებთ, ნახეთ. და მერე არის ესეთი სვლა. ბანი მეხუთე სიმი და მეექვსე ლადში პირველი და მესამე. მესამე მერე პირველი. მერე მეხუთე ლადში მეოთხეა უკვე ბანი ოღონდ. მესამე პირველი. ნახეთ. ნახეთ, როგორ არის ეს ყველაფერი შევაერთოთ. რაც ამ ქვეყნად სიყვარული მეფობს. მე ყველასი მოტრფიალე ვარ. მერე ისევ სოლ მინორი. ჩემი სიყვარულის დიდო ღმერთო. იგივე მე დღითი დღე, აი აქ უკვე გადავდივართ მერე ადიმის, მერე გადავდივართ A7-ზე. A7 არის იგივე პოზიცია აქ რაც გვაქვს, ოღონდ მეორე ლადში. შენი ტრფობა მკლავს D7, მკლავს. მერე მოდის რე დიეზ 7 მაჟორული და ვიღებთ ესეთ რაღაცას. პირველ ლადში მეოთხე სიმი, მეორეში მეორე და მესამეში მესამე და პირველი, მეოთხედან. ყველაფერი მერე D7, რაც გამაჩნდა გაქრა სოლ მინორი. მერე A7, უნაზესი, მერე CM7, გრძნობა დამდევს თან G7, თან. ისევ არის ρε დიეზ 7, ყველაფერი, მერე D7, ყველაფერი, მერე ჟემი გაქრა, მერე A7, დამიბრუნდი, მერე D7, დამიბრუნდი კვლავ. სულ ეს არის მეტი ისეთი განვითარება არ არის, მხოლოდ და მხოლოდ ეს აკორდები გვაქვს და შემდეგ უკვე იცვლება უბრალოდ ტექსტი, დანარჩენი ყველაფერი გვაქვს იგივე. მომავალ შეხვედრამდე.